მოგესალმებით ყველას. როდესაც მაგალითად ღორს ღორი ყავს მარტო ქერი ხორბალზე ან ქერი ხორბალის სიმინდზე და ის არის საჯიშეთ, ხვდებით? ან ხშირია შემთხვევა მაკეთა ყავს ღორი, ხშირია შემთხვევა კერატი ყავს ან რაღაცა და ის როგორ არის, იცი, მისი პროდუქტიულობა აუცილებლად იფიტება და დაბლა იწევს. ამიტომ მაგისტვის არის ახლა ეს სცენაში 30 თეთრი ღირს გარდაბანში ეს სცენაში. ხო? შეიძლება თელეთში მე მგონი 40, მაგრამ 40-იც რომ ღირდეს, არაფერია, რატომ? ეს ამოიღე ცოტ-ცოტა და საჭმელთან ერთად ცარიელი რომ დაუყარე. Ну, ახლა პირველ დღეს შეჭამეს და სხვა დროს როარ დამიტოვონ და არიმას ხარ ჯობია ცოტა საჭმელში გადაური ქერი ხორბალი სიმინდში და მშვენიერი იქნება და აღარანაირი პრობლემა არ გექნებათ. ახლა ეს ასე მაგ გაჭრილი სცენაში, აი შორიდან გაჩვენოთ, აი სცენაში გაჭრილი მაგ ისე შუაში პარკი, ზემონდან დავაფარებ და მშვენივრად თხებიც ჭამენ და ღორებიც. ახლა ღორების თემაა და ღორების შემთხვევაში მოგეხსენებათ, უგემრიელესი არის, ანუ მეგონა და მეშინა და რომ ხომ არ გაბერავდა, მაგრამ გამორიცხული 1%-იც კი არ არსებობს ამის გაბერვის, 1%. ახლა მე ვაჭმევ ამას მაკეს დაახლოებით 50 კილოდან 100 კილომდე ბურვაკებს და საკერატეს კერაც ამას. და რა ვიკ, მაყოფილი ვარ მეც და მაყოფილები არიან ღორებიც. ეს არის წნილის სახით, უბრალოდ კიდევ ამბობ, მინუსი აქვს ყველაფერს, რაც დადებითია, რაღაცა მინუსი ყველაფერს აქვს. მინუსი არის ის, რომ გამორეცხვის დროს ღორი ბოლომდე ვერ ამუშავებს საკვებს და ფეკალურ მასაში ის იტოვებს რაღაც ნარჩენს. მაგალითად, თუ გინდათ მიეცით სიმინდი დაუფქვავი და აი ორი დღის მერე, იმიტომ რომ იცემ იმას იმწუთას არ გამოვა ის ფეკალი. ორი დღის მერე, ანუ როცა იკონტაქტებთ ერთხე, რომ იცემ დაინახავთ ფეკალურ მასაში მთელი სიმინდის მარცვალი, იმიტომ რომ ღორი ვერ ამუშავებს მას. და რა თქმა უნდა, ეს გადამუშავებულია, მაგრამ წვრილი არის და მარტო ფეკალური მასა ქერი ხორბალს იმიცრუადლებს სხვა არის გამორეცხვაზე, ეს სხვა არის. ამიტომ თუ ბაქტერია, ნახევრად ბაქტერია იდეალურია, თუ ისეთი გამოსარეცხი სისტემა გაქვს, რომ იქვე ახლოს არის 1-12-ში, 15-ში, თუნდაც 10-ში იქვე ხევში და რასადმე უშვებ, გარეთ უშვებ, მაშინ არ არის პრობლემა. აი ეს არის რაც მინდოდა მეთქვა. და მარტო კიდევ ხელს უსვამ, მარტო ქერი ხორბალის სიმინდი ცოდოა, ხვდებით? ახლა მე ქერი ხორბალის სიმინდი და კოპტონი მაქვს გარეული და იონჯაც მივეცი, სამოფა ეს როგორ არის, იცი, აი ლობიოს კაი მწნილი ან გოჭის ხორცს კაი ტყემალი, ალბათ ესია მაგათვის. კარგით, დიდი მადლობა რომ გვიყურებთ, დიდი მადლობა, მომავალ შეხვედრამდე, დიდი მადლობა. ახლა მინდა გაჩვენოთ, ეს არის იონჯის სცენაჟი, რომელიც ზოგადად გამოიყურება როგორც ასე ვთქვათ, აი დამწნილებული. და ადრე მეგონა რომ ნუ ზოგადად იონჯა ბერავს, მაგრამ როგორც აღმოჩნდა, მწნილს ექთვისება არ გააჩნია, როგორც აღმოჩნდა. ამიტომ ესეთი რაღაცა ექსპერიმენტი გავაკეთე, რომ ახლა იონჯის მწნილი ეს როგორ არის, იცი, ახლა ეს იგივია სიტყვაზე, აი ადამიანებს ადამიანი ხო ვიყენებთ რა, კიტრს, პომიდორს, სიტყვაზე ნიორსაც, მაგრამ მისი მწნილი სხვა გემოთი მიდის. ანალოგიურად ახლა იონჯას ვიყენებთ ზოგადად ხმელს, დაფქულს, მაგრამ მისი მწნილის გამოყენება დამაინტერესა რა, როგორ შედეგს მომცემ და მეღორეობაში. ამიტომ ესეთ რაღაცას
თავიდან მთლიანად აურიე, აი იქ შიგნით მაკასარები და იმაზე აურიე მთლიანად და სიტყვაზე რამოდენიმე დღეს მერე იმაში ცოტა გაშრა წნელი. ამიტომ მე ვიფიქრე და ახლა სიტყვაზე ღორცხო ვაჭმევ ერთი ცალი. შემდეგ აი ესე დაუყრი და მეორეს კიდევ მივაყრი ზედ. ამას გადაურევ ამ ყველაფერს და ახლა ერთი ხელი ის მაქვს კამერა და მარცხენა ხელით ახლა რო გითხრა დიდად ცაცია ვარო ცოტა რაღაცა მოახერხ ხო. აჰა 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 აი ამას ახლა მიუტან ღორს აი ნახევრად ცოტა გადაურია მაგრამ არაფერია და ისე მაგრად უბერავს ეს ღორები ცარიელი რომ მიუტანე. არა, ისე არ ჭამს ცარიელს. ახლა მე თქვი ვიფიქრე შუადღეობით ცარიელს მიუტან. არა, ცარიელს არ ჭამს. ჰო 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 ჰო. დაიცა, დაიცა, დაიცა შეყაზილარო შენე. დაიცა. დაიცა შეყაზილარო შენე. დაიცადე. შუქია ვარ. ჰო. დაიცა. ჰო. აჰა. ჰო ჰო ჰო. რა იყო შეკათამო შენე? რა იყო? ჰო. მოდი, მოდი აქ, მოდი. მოდი აქ, არ გახვიდე გარეთ. მოდი, დაიცა, დაიცა. აჰა. ჰა, აბა. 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 აჰა. უბერავ ჯიგარი კაცი რა. ე, кай რაღაცა. ნახე. მაკეთ მოყავს. ე ჩემი თუნთულა კაცი. ჩემი სულელი, ჩემი. აჰა. აჰა. მედი, მედი, მედი. ჰო, არ არის ვედრაში, აღარ არის ჯეჯვინიკა. მედი ბიჭო, მედი. აჰა, მედი უბერე მან და. ვედრა ავაცალოთ. დამიჯერეთ ძალიან კმაყოფილი. ჰო, ჰო, ჭამე მან, ჭამე. ძალიან კმაყოფილი. ვარ მე მაგალითად და ხოლოთ იონჯის სენას თუ იყიდით, არა აქვს მნიშვნელობა იონჯის სენაში. ზოგადად იყიდება ლაგოდეხშიც და თელეთშიც, გარდაბანშიც როსტერთან. ამიტომ სადაც იყიდით იონჯის სენას, მე მაქვს ორი ცალი სენაში, ერთი ძველი, ერთი ახალი. ძველი არ შეჭამეს. ხდებით? ანუ ძველს არც თხა არ ჭამს. ჰო ბიჭო, რა იყო? ძველს არც თხა არ ჭამს და საქონელი ჭამს, ზოგადად ძველს, ჩარშანდელს ან რაღაცას და ეს იონჯამ არის ახალი რამოდენიმე დღის, ანუ ჩათვალე რომ ერთი თვის, ორი თვის დასენაჟებული რომელიც არის, თუნდაც იყოს ერთი დღის, ერთი კვირის. ანუ ისეთი რა გინდა ბიჭო შენ? ისეთი მოიტანეთ და რანაირი პრობლემა არ ექნება. მეტი დიდი არ მინდა გამოგვივიდეს ვიდეო. კი ბატონო. ახლა ესეთი პროპორციით, ну თვალზომი ძალიან ბევრიც არისო იონჯა, არც ცოტა. ასე რომ თავისუფლად თამამად შეგიძლიათ საკვებთან ერთად გამოიყენოთ იონჯის სენაჟი და ის სენაჟი. მერე ცალკე გადავიღებ იმას ერთად ისება გახეული რომ არ გაფუჭდეს, წყალი არ ჩავიდეს და ვაფარებ ზეთ და იმასაც ცალკე მერე გაჩვენებთ. და აი ძალიან მაგარ შედეგს მაძლევს რა. ახლა იქ სიტყვაზე არის ქერი ხორბალი სიმიდი ხო? ცოტა იონჯე გარეული, აი და დასენაჟებული მაგარი რაღაცა. კარგით, დიდი მადლობა. კარგით, აბა, კარგად ვანდებოდეთ. რა შეეხება ერთი დამავიწყდა, რა შეეხება მინუსი, დახლავთ ის რომ
თუ სიტყვაზე კანალიზაციაზე ყავს ხორი ხომ გამორეცხვის დროს ახლა ხორს რაც არ უნდა მისცე საჭმელი დიდი აი მარცვალი რომ ისე ის კუჭი ვერ ამუშავებს ბოლომდე და რაღაც ნარჩენს გამოიტანს გარეთ ამ შემთხვევაში ფეკალური მასა იქნება ცოტა სხვანაირი ცოტა ასე ვთქვათ ასეთი გძელი ჩხირები კი არა ანუ დამუშავებული იქნება მაგრამ კანალიზაციაში დიდი დოზით გაშვება მე ამის არ შეიძლება ამიტომ ამას მაგალითად გამოვცადე და ვიხმარ იმ შემთხვევაში როდესაც ბაქტერია მექნება და ორ ადგილზე ვაჭმევ ისეთ ადგილზე ხორს სადაც არის ნახევრად ბაქტერია ან ბაქტერია ან კანალიზაცია თუ არის იქ მიახლოს რომ ან ხევში უშვებ ან რაღაცაში რომ არ გაგეჭედოს ეს აქ მინუსი სხვა მინუსი გამორიცხულია ვერ გაბერავს ხორს რა აი გამორიცხული თემა შვენივრად უბერავს რა შვენივრად